1801 წლიდან რაც რუსეთის იმპერიამ საქართველო დაიპყრო, ცხადი გახდა რომ ამას არ დაჯერდებოდა. მით უფრო რომ დიდი ხანია ჰქონდა ბათუმზე დათმული თვალი. ომი თუ არ გამოვიდა ოქროთი უნდა ვიყიდოთ რაც არ უნდა დაგვიჯდესოს, წერდა იმპერატორს ერთი რუსის გენერალი. სულთანი აჰმედ მესამეს დროულად შეშფოთდა და ვეზირი ჰასან ფაშა აფრინა ბათუმში საგანგებო მისიით სასწრაფო დააშენოს ციხესიმაგრე ბათუმის ჩრდილო-დასავლეთით. ერთ წელწადში მოახერხა ჰასანმა ზღვისპირას ხელოვნური ბორცვის მოძვენა. ბორცვზე და ბორცვის შიგნით ციხესიმაგრე ააგეს და ბურუნთავიე დაარქვეს, რაც კომცხის სიმაგრეს ნიშნავს. მეორე სიმაგრეც ააგო ზღვისპირას მარცხენაში ჰასან ფაშამ, იმას სარისუ უწოდეს, ანუ ყვითელი წყალი. ბურუნთავიე ციხე ქვის ყაზარმებისგან შედგება და მასზე 16 ზარბაზანი დგას. წერს ჟან მური, ფრანგი მოგზაურ, რომელმაც 1807 წელს იმოგზაურა ბათუმში. ზღვისპირა სიმაგრის მიზანი სხვა არაფერი იყო, თუ არა ზღვიდან თავდასხმის მოგერიება და ზღვიდან სხვა არავინ ესმოდა თავს რუსეთის გარდა. რუსეთ-ოსმალეთის სამი ომი გადაიტანა ბურუნთავიეს ციხემ. ერთხელაც ვერ გაარღვიეს ბათუმის ზღუდე. რუსეთი არ მოეშვა და ბოლო-ბოლო ბერლინის საზავო კონფერენციამ დაგვაზავა 1868 წელს. რუსებმა ციხესიმაგრის სახელი შეუცვალეს და მიხეილის სიმაგრე უწოდეს. რუსეთის საიმპერატორო არმიის მიხეილის სიმაგრის საარტილერიო პოლკში 26 წელი მსახურობდა პოდპოლკოვნიკი დავით სამსონიძე კლდიაშვილი. რაც ბურუნთავიეს ოსმალეთის და რუსეთის იმპერიებმა დააკლეს, 2010 წელს მოუთავეს ჰალსტუხიანმა ბიძიებმა და ბუნდღა არ დატოვეს ძველი დიდების ნაშთად. ამასობაში ერთ კომპანიას იქ 6 ცათამბჯენის აშენება მოუნდა. ბათუმის აკრებულომ კი სრულიად შემთხვევით გადაწყვიტა, რომ ამ ადგილს ბათუმის ისტორიასთან საერთო არაფერი აქვს და ისტორიული ზონიდან ამოიღო ბათუმელთა საყოველთაო პროტესტის ფონზე. ცოტა რამსები კი აერია, ძეგლი ჯერ დაანგრიეს და სტატუსი მერე მოხსნეს.